საქართველოს გამოიმარჯვა 12 წლიან სახელმწიფოთა შორისო დავაში საქართველო რუსეთის წინააღმდეგ. Strasburgis ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ საქართველოს რუსეთის სარჩელზე გადაწყვეტილება გამოიტანა. Რუსეთმა წააგო. Ევროსასამართლომ ცხინვალის რეგიონში 2008 წელს ეთნიკური წმენდა დააფიქსირა. Strasburgis გადაწყვეტილებას 12 წლის განმავლობაში საქართველოში ელოდა ყველა, პირველ რიგში კი ომით დაზარალებული მოქალაქეები. Სასამართლომ დაადასტურა საქართველოს მოთხოვნა, რომ ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთი ეს არის საქართველოს განუყოფელი ნაწილი და ოკუპირებულია რუსეთის მიერ. Ამასთან ერთად, რაც ძალზე მნიშვნელოვანია, სასამართლომ დაადგინა, რომ 2008 წლის ომის დროს რუსეთმა განახორციელა ქართველების ეთნიკური წმენდა. საქართველოს რუსეთის საქმეზე გადაწყვეტილება ევროსასამართლოს დიდმა პალატამ გამოიტანა, რაც იმას ნიშნავს, რომ გადაწყვეტილება საბოლოოა, მისი გასაჩივრება შეუძლებელი. Am ყველაფერს გააჩნია არა მხოლოდ ვიწრო სამართლებრივი მნიშვნელობა, გააჩნია ასევე უფრო ფართო მნიშვნელობა, სახელმწიფო შორის მნიშვნელობა, რომ აქ საერთაშორისო სასამართლომ თქვა ის, რომ რუსეთმა ჩაატარა ამ შემთხვევაში ეთნიკური წმენდა. 12 აგვისტოს შემდგომ პერიოდზე პირდაპირ თქვა ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ, რომ ეფექტურ კონტროლს ახორციელებდა რუსეთის გარკვეულ ტერიტორიებზე, მათ შორის არაღიარებულ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიებზე, ასევე ბუფერულ ზონებში. Ამ ტერიტორიებზე ჩადენილ უფლება დარღვევებთან დაკავშირებით რუსეთს პირდაპირი პასუხისგებლობა ეკისრება მას შემდეგ, რაც აი მან ეს ტერიტორიები დაიკავა. Ასეთ დროს ჩვენ, რა თქმა უნდა, როდესაც მიმართული გვაქვს იმ კონკრეტული საჩივრებით, რა თქმა უნდა, სასამართლომ უკვე იმ კონკრეტულ ფაქტებთან მიმართებით უნდა შეაფასოს, იყო თუ არა ამ პირთა უფლებების დარღვევა და შესაბამისად მათთან მიმართებით უნდა იმსჯელოს კომპენსაციის გადახდის საკითხებზე. Strasburgis გადაწყვეტილების მიხედვით ერთგვარად გამიჯნულია 8-12 აგვისტოს, ანუ უშუალოდ ომის და შემდგომი პერიოდები. ევროსასამართლო რუსეთის ეფექტიან კონტროლს აღიარებს მხოლოდ ომის შემდგომ პერიოდზე. 2008 წლის 12 აგვისტომდე დროის მონაკვეთზე კი რუსეთს არ მიიჩნევს პასუხისმგებლად. Სასამართლომ იმსჯელა და დაადგინა, რომ რუსეთის ფედერაცია არ ახორციელებდა ეფექტურ კონტროლს 8-12 აგვისტოს პერიოდში სამხრეთ ოსეთის, აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული მაშინ პრინციპში ბუფერული ზონა ჯერ კიდევ ჩამოყალიბებული არ იყო, აი ამ საქართველოს ტერიტორიაზე იქ სადაც საომარი მოქმედებები მიმდინარეობდა. Ამის ერთ-ერთი მიზეზად მან განმარტა, რომ მხარეები, ქართული და რუსული მხარე, იბრძოდნენ ეფექტური კონტროლის მოსაპოვებლად უშუალოდ ამ ტერიტორიაზე, იქ სადაც ბრძოლები მიმდინარეობდა. შესაბამისად, არც ერთი მხარე ომის ქაოსის პირობებში არ ახორციელებდა კონტროლს ამ ტერიტორიაზე. აქედან გამომდინარე, იმ დარღვევებზე, რაც ამ პერიოდში მოხდა, რუსეთის ფედერაცია არ იყო პასუხისგებელი. ეს დადგენილება, ასე თქვა, სასამართლოს გაკრიტიკებულია თვითონ ერთ-ერთი მოსამართლის მიერაც, ჭანტურიას მიერ, რომელმაც დაწერა თავისი განსხვავებული მოსაზრება სასამართლოს გადაწყვეტილებასთან ერთვის, ეს განსხვავებული მოსაზრება. რუსეთს ომის საქმეებზე სტრასბურგთან არ უთანამშრომლია. ამ დროისთვის ჯერ კიდევ დაუდგენელია დაზარალებული მოქალაქეებისთვის ზიანის ანაზღაურების საკითხი. ამისთვის შესათანხმებლად სტრასბურგმა მხარეებს ერთი წერილი მისცა. Nino Talakishvili, Amerikis Hma, Tbilisi.